Parlamentul თავმჯდომარე ოფიციალური ვიზიტით გამთენისას ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრა დავით უსუფაშვილის გარდა დელეგაციაში არიან საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე თედო ჯაფარიძე და თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრი ირაკლი ჩიქოვანი. ვაშინგტონში შეხვედრები დაგეგმილია როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ასევე უშიშროების საბჭოს წევრებთან, სენატორებთან და კონგრესმენებთან. Parlamentul თავმჯდომარე ასევე შეხვედრას გამართავს კონგრესის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელობასთან. დავით უსუფაშვილის განცხადებით ის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას საქართველოს ახალი ხელისუფლების ხედვებს გააცნობს. Ქართული დელეგაციის შტატებში ვიზიტი ერთი კვირა გაგრძელდება. Ჩემი პირველი ოფიციალური ვიზიტია უცხოეთში ამ სტატუსით. Გადავწყვიტეთ, რომ სწორედ ვაშინგტონში ჩავსულიყავით პირველ რიგში. 25-მდე შეხვედრა დაგეგმილი კონგრესში, სენატორებთან და კონგრესმენებთან. Ექნება შეხვედრა კონგრესის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელებთან, აქვს ძალიან კონკრეტული წინადადებები ჩვენი საჯარო ბიბლიოთეკის განვითარებასთან დაკავშირებით, ესე ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია. Აგრეთვე იქნება შეხვედრები სხვადასხვა კვლევით ინსტიტუტებში, საჯარო გამოსვლები, მედიასთან შეხვედრა და ყველა ამ გზით და საშუალებით ჩვენ ახალი მთავრობის, ახალი ხელისუფლების ახალ ხედვებს გავაცნობთ ჩვენს მეგობრებს, პარტნიორებს იმისათვის, რომ გაღრმავდეს, გაძლიერდეს, კიდევ უფრო მყარი გახდეს ჩვენი ურთიერთობა, სტრატეგიული თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ყველა მიმართულებით, რაც დღემდე არსებობდა, ამცვლით, რომ კიდევ მეტია შესაძლებელი და ამისთვის ვართ მოტივირებული და მოწადინებული.